Tageris municipalitetistvis განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ისეთ სფეროების განვითარება, როგორც არის სამთო ტურიზმი და ორგანული სოფლის მეურნეობა. Tageris municipalitetis ხელმძღვანელობას რომ ხარდაჭერას უცხადებს გავსი პროექტების ხარდაჭერას, თუმცა მხოლოდ ადგილობრივი ძალებით შეუძლებელი იყო მნიშვნელოვანი პროგრესისთვის მიგვერცია. Ამისათვის საჭირო იყო საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და საერთაშორისო პარტნიორების დახმარება. Შვედეთის და ავსტრიის მთავრობების აგრეთვე ევროკავშირის ხარდაჭერით საგერში ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გრეტა ჰაბი, ჯანსაღი გასტრონომია და ორგანული პროდუქტების ჰაბი მთაში, რომლის წარმატებით განხორციელება მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს ლეჩხუმის მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური დონის გაუმჯობესებას, აგრეთვე ლეჩხუმის პოპულარიზაციას. მეტი ტურისტი ლეჩხუმისთვის ნიშნავს მეტ სამუშაო ადგილს, მეტ კვების ობიექტს, მეტ სასტუმროებს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ლეჩხუმის ეკონომიკური განვითარებისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობის ჩართულობა ამ ყველაფერში, ამიტომ თხოვნა არის, მოგზანდეთ 15 ნოემბერს ლეჩხუმში, ცაგერის კულტურის ცენტრში, სადაც გამართება პროექტის პრეზენტაცია, სადაც გამართება ფესტივალი, დასაწყისი იქნება 2 საათზე და გელოდებით ყველას.